უზიარებ ამ მუსაშინე ტრაგედიას. ჩემს თვალში ტრანსგენდერი არ მოუკლავს, ჩემს თვალში არც ქალი მოუკლავს, არც კაცი მოუკლავს, ჩემს თვალში მოკლეს ადამიანი, რომელიც იყო სიმბოლო ამ ჩამყაყებულ და ჩალა გადაფარებულ ქვეყანაში, იყო სიმბოლო იმის, რომ მე თავისუფალი ვარ, მე მებრძოლი ვარ, მე ჩემ ცხოვრება ისე წავიყვან, როგორც მე მინდა. შენ მენუ მელაპარაკები, შენი მეპირფალოსე ჯაფარიძეს ელეპარაკე, შენ ტუჩებგასიებელო, შენ მეპირფალოსე, შენ მე როგორ მელაპარაკები, შენ უძლელო შენა. ან ვი გამოიყვანე ეს, ვი გამოიყვანე ეს სივრცეში და ვინ ტელე ეკრანზე გამოიყვანა და ვინ დაალიგა რომ მე ამაჭკო ადამიანიგოს, რომ ქვეყანა თურმე სიბრელით არის გადაფარებული, უფრო მოგიწყა დედის ტრაგი, როგორც სიბრელით არ არის ეს ქვეყანა გადაფარებული. იობ თვაია მან. ბაცნო გრიშა.